Medicin sfera și ce vrei, măcar 5 iunie, გამოქვეყნდა სამედიცინო კვლევა, რომელმაც მთელს მსოფლიოში ძალიან დიდი რეზონანსი გამოიწვია. Კვლევა ეხება 12 პაციენტს, რომლებსაც სწორი ნაწლავის კიბო ერთი პრეპარატის მეშვეობით დაამარცხეს და ახლა რემისიულ პერიოდში არიან. Ექიმების აი უდიდეს აღმოჩენაზე ნინო მჭედლური მოგვიყვება ახლა. ნახოთ. Ასწლეულებია ექიმები კიბოს განკურნების გზებს ეძებენ. Მიუხედავად ამისა, დღემდე არ არსებობს უნივერსალური პრეპარატი, რომელიც ყველა სახის სიმსივნეს განკურნავს. Თუმცა 5 ივნის გამოქვეყნებულმა კვლევის ანგარიშმა სამედიცინო სფეროში უპრეცედენტო ფაქტი აღწერა. Თითქოს სამყარო მოძრაობა შეწყვიტა. Ამის დაჯერება მიჭირდა. Ექიმს კითხეთ, არ მჯეროდა, ასეთ ახალ ამბავს არ ველოდი. Îm dres simțivne vărșevnișne. Ficrobdi, sadari, srat omarčans. Ekimaki ubralod mitra, simțivne agararis. Esa saulia. Pirueli ați gavakete dabureke dedas. Orive tirodit, ama ce-mi schoreba șețuala. Kibos samkurnaloda kulevitma datesebuleba New Yorkshi. Tormet pacients, stori natslavis kibos eksperimentuli kuleva chautara. Ექვსი თვის განმავლობაში სამკვირაში ერთხელ პაციენტები იღებდნენ ერთ პრეპარატს, დოსტარ ლიმაპს. Ეს არის სწორედ ის უახლესი ონკოლოგიური პრეპარატი, რომელმაც 12 პაციენტზე ჩატარებულ კვლევაში, ამ 12 პაციენტს ჰქონდათ უშუალოდ სწორნაწლავის ადგილობრივად გავრცელებული სიმსივნე. Მოქცა 100%-იანი შედეგი განკურნების კუთხით. Არც ერთ ამ პაციენტს შემდგომში უკვე არც ენდოსკოპიურ კვლევაზე და არც PET-CT კვლევაზე აღარ აღმოაჩინეს არც არანაირი ონკოლოგიური ჩივილი. Ყველა პაციენტი ერთი წელია რემისიაშია, ანუ დიაგნოზისგან თავისუფალ პერიოდში. Თავდაპირველად მედიკოსები ფიქრობდნენ, რომ პრეპარატის მეშვეობით სიმსივნის მოცულობას შეამცირებდნენ და შემდეგ მიმართავდნენ მკურნალობის სხვა საშუალებას. Მაგრამ პაციენტების სრულად განკურნებისთვის მხოლოდ დოსტარლიმაბი საკმარისი აღმოჩნდა. Დოსტარლიმაბი მონოკლონური ანტისხეულია, რომელიც ადამიანის იმუნურ სისტემას სიმსივნური უჯრედების აღმოჩენაში და მის განადგურებაში ეხმარება. Ერთი პრეპარატის ღირებულება $11,000. Თითოეულ პაციენტს უმცირე 6 დოსტარლიმაბი სჭირდება. Სიმსივნე ჩვენს ხეულში ყოველთვის ემალება იმუნურ სისტემას და აკეთებს ისეთ რაღაცებს, რომ ჩვენმა იმუნურ სისტემამის ვერ დაინახოს. Ეს ანტისხეული სწორედ რომ იმუნურ სისტემას აი ამ სიმსივნისგან შეფერხებაში ხელს უშლის. Ანუ იმუნური სისტემა ახლა უკვე აი ამ ანტისხეულის ფონზე ამ ონკოლოგიურ უჯრედებს დროულად პოულობს და ანადგურებს. ეს მედიკამენტი არის იმუნური მედიკამენტი, იმუნურ რეაქციაზე პასუხისმგებელი მედიკამენტი, რომელიც ცნობილი იყო აქამდეც და გამოიყენებოდა მხოლოდ მხოლოდ ენდომეტრიალური სიმსივნეების შემთხვევაში, რომელსაც აღენიშნებოდა DMMR-ი, ჩართვის ერთ-ერთი კრიტერიუმი. DMMR-ი რას ნიშნავს? გენეტიკური ცვლილება, რაც უფრო მეტი არის ეს დეფიციტობა, მით უფრო გრძნობიარე არის სიმსივნე იმუნოპრეპარატების მიმართ, ეს საყოველთაოდ აღიარებული დებულება არის და სწორედ აი ამ DMMR დადებით მქონე პაციენტებზე ჩატარდა ეს აღნიშნული კლინიკური კვლევაც. Ანუ სელექცია იყო მხოლოდ და მხოლოდ იმუნ გრძნობიარე პაციენტების ჩართვა ამ კვლევაში. Სამედიცინო შედეგები უნიკალურია იმ მხრივ, რომ ისტორიაში ამ დრომდე კიბოს დიაგნოზისგან არც ერთი პაციენტი ერთი პრეპარატის მეშვეობით არ განკურნებულა. Სწორი ნაწლავის სიმსივნის შემთხვევაში მკურნალობის სტანდარტული გეგმა არის ქიმიოთერაპია, ქიმიოსხივური თერაპია და ოპერაცია. Მის შემთხვევაში, როდესაც ეს მედიკამენტი იყო გამოყენებული, ფაქტიურად არ დასჭირვებიათ შემდგომი მკურნალობები და აღნიშნული თერაპიებით გამოწვეული გვერდითი ეფექტებისგან პაციენტები იყვნენ დაცულები. Მიუხედავად ოპტიმისტური შედეგებისა, კვლევა მცირე მასშტაბიანია. Ამიტომ აღნიშნული მეთოდით მკურნალობამ შესაძლოა ყველა პაციენტში იგივე შედეგი არ დააფიქსიროს. Რა თქმა უნდა, 12 პაციენტი ეს არ არის ის რაოდენობა, რომელიც შეიძლება ჩვენ განვაზოგავთ, მაგრამ შედეგი იმედის მომცემია, მით უმეტეს რომ საქართველოში, ჩვენს რეალობაში კოლორექტური, ანუ სვინაწლავის და სწორნაწლავის სიმსივნეები გავრცელებით ძალიან ხშირია. ეს კვლევა არ არის პანაცეა უნივერსალური, რომ ყველა პაციენტისთვის ეს მედიკამენტი იქნება სრული განკურნების გარანტი. ეს კვლევა ეხება მხოლოდ და მხოლოდ ადგილობრივად გავრცელებულ სწორნაწლავის სიმსივნეებს, რომლებშიც არანაირი მკურნალობა არ არის ჩატარებული და არსებობს ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი, რომელიც ზეც უნდა გაიცეს პასუხი.
იბოს ექსპერიმენტული კვლევა გრძელდება. ექიმები კიდევ 30 პაციენტის მდგომარეობას აკვირდებიან. შედეგების შემდეგ გახდება ცნობილი, რამდენად ეფექტური და უსაფრთხო აღმოჩნდება დოსტარლიმაბი სწორი ნაწლავის კიბოს მქონე ჯგუფის ამ წევრებში.